ეს არის როდესაც ჩემს სახლში შემოდის აბსოლუტურად უცხო ადამიანი და კარნახობს თავის წესებს, იმ წესებს, რომლითაც არც მე ვიცხოვრებ, არასდროს არც ჩემი შვილი და არც ჩემს წინაპრებს უცხოვრია. როდესაც არ გრჩება თავისუფალი სივრცე, აღარ გაქვს არჩევანის თავისუფლება, რომ გადადგა მცდარი თუნდაც ან სწორი ნაბიჯები განვითარებისკენ. როდესაც მოდის, გინგრევს, გიშლის, გისპობს ყველაფერს, რაც შენი იყო საუკუნეების განმავლობაში. ვიზუალურად ოკუპაცია ჩემთვის ასოცირდება რაღაც გამშვებ პუნქტთან, რომელთანაც უცხო ქვეყნის მშიერი ჯარისკაცები დგანან და გამლელებს პურის და სიგარეტის სანაცვლოდ უშვებენ. ეს ქალბატონი, რომელიც ნანგრევებში იყო აფეთქებული, დასისხლიანებული თავიდან ბოლომდე. მანქანების მწკრივები ქალაქის მისადგომებთან. ძაღლის კადრი, რომელიც მიცურავდა გემისკენ. ეს არის ყველაზე მაგარი კადრი საერთოდ, რაც მინახავს მე მაგ პერიოდის. მე მეშინოდა, იმიტომ რომ თვეების ბავშვი მეჭირა ხელში. ახლა დამფუძკლა ეს რომ მოყევი რა. აფხაზეთში არ ყოფილვარ, ვერ მოვასწარი. მე მახსოვს სოხუმით თეთრი, ქათქათა მომღიმარე ხალხით და ეს კოლორიტული წითელსახურავიანი ტაქსებით. როდესაც რაიმე მოვლენა დროში ხანგრძლივია, ადამიანები ამას თითქოს ეჩვევიან. მე ჩავედი აფხაზეთში და მითხრეს რომ ქუჩაში ქართულად არ დაილაპარაკო. ბებია ჩემი და ბაბუა ჩემი დაიბადნენ ქვეყანაში, რომელიც ოკუპირებული იყო. დედა ჩემი და მამა ჩემი დაიბადნენ ქვეყანაში, რომელიც ოკუპირებული იყო. მე დავიბადე ქვეყანაში, სადაც იმავე ქვეყნის ჯარები იდგნენ. მე კიდე მოვხვდი რამდენჯერმე აფხაზეთში როგორც ჟურნალისტი. ჩემი შვილი დაიბადა და ისევ იგივე ქვეყანა ბომბავდა. ეს იყო ის, რაც არის ოკუპაცია. ნაღდი, დამანგრეველი, გაფუჭებული და ის, რასაც ჩვენ ყოველთვის უნდა ვებრძოლოთ, ის, რასაც ჩვენ არ უნდა დავუნებდეთ. იმჯერა ყველაფერს ჩვენ დავიბრუნებთ მაინც. თავარია არ შევეჩვიოთ, არ ვიფიქროთ, რომ ეს ნორმალურია. არა ოკუპაციას.